სანამ აქ მოვიდოდი მომიწია რომ წალტუბაში წასულიყავი და უკანაგზაზე ძალიან ნერვიულობდი რომ მეთქი როგორ ჩავასწრო და რაღაცა მე ჩემი ყველა მეგობარი მოვიდოდა და ფულის დაბრუნებას მთხოვდა და რაღაცები და ძალს ხოვე რა მუსიკა ჩაერთო და დავამატე რომ ეხოცები ახლა რუსულები არ ჩამირთო თქო და რომ გამომხე და მაშინ მივხვდი რომ რუსი იყო და ჩემი ბრალია იმიტომ რომ მანამდე უნდა მივხვდარიყავი როცა მითხა რომ ვასამქვიაო და რუსი აღმოჩნდა მოკრეთა თელი გზა მირთავდა რუსულ სიმღერებს და მე თან ამ მონოლოგის დაალაგებას ვცდილობდი თავში და რაღაცა ნერვიულ იმდა ჩამიშდა ეს რუსული სიმღერები რომ ნერვიულობდი რომ ეხლა აქ რო გამოვიდოდი რაღაც ციკები არ დამართავდა ციპა ცი დიჯეი ვი და შუა იმაში არ დამწევოდა ესეთი რაღაც თან მინდოდა რომ შემეცვალა რა მუსიკა მაგრამ აი აქედო ტელეფონი რაღაც აბჯარ კურტუყვერებით იცავდა თუ რასაკეთო ვერც მოვკიდე ხელი რომ რაღაცნაირად და სულ მაგაზე ფიქრობ, არ ვიცი რა უნდა დაგაკეთებ და უკეთებად მუსიკა ჩამართავია. თუმცა ანავი. თუმცა ვიტყვე, როგორ გაგიხარდა რაღაცა. მეც ვიდა. საყარელო აწისო აქ ჩავიდა ტელეფონს. თუმცა არა, ინგლისური სიმღერებიც ჰქონდა, მაგრამ რაღაცნაირად ჩემი ჯოჯოხეთი იყო ეს გზავრობა, იმიტომ რომ ყველა ინგლისური სიმღერა იყო იმ სიმღერის რემიქსი. და რაღაცა DJ Exit 2012 Remix Remix Coldplay და ერთი საათი გზავდებოდა ეს ყველაფერი. მოკლედ ესე ჩამოვედი მაინც და მზადდა რომ დავიწყო ჩემი მონოლოგი და როგორც ანამაღლეშნა დედა ჩემი არის აქ. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მართლა კარგი დედა მყავს ყოველთვის შემსრულებელი. თავისი ნახევარი ცხოვრება აქვს გატარებული ჩემი ნივთების ზემნაში. და შემაშინაც როცა მე სახლში ვარ და თვითონ სამსახურშია, ტელეფონი თუ რეკავ ხოლმე და დედა ამ ოთახში დევს სადმე ეს ჩემი მაიკა და ის რა თქმა უნდა ალბათ ბებია შენმა შეინახა ალბათ. მე რა ბებია ჩემს არა მე არ გადამიგდია შვილო და რაღაცა ეგეთი. ხო და ყოველთვის პოულობს ხოლმე რაღაცებს რა, ძალიან მიხარია, რომ ესეთ დედა ყავს ყოველფერს პოულობს. ერთადერთი რაც ვერ იპოვა, ჩემი დაკარგული ქალიშვილობა იყო. თავიდან რო გაიგო, როგორც ნამდვილ დედას ორი დღე სიცხეები ჰქონდა ნერვიულობისგან და ბოლოს როგორც იქნა გამომიწყდა, რომ იცოდა, რომ ეს მოხდა და მე ისეთი რაღაც მითხრა, რაც მხოლოდ დედა ჩემი მეწყოდა, მხოლოდ მე. ნინიკო, იქნებ არ დაგიკარგავს. ახსოვს რომელი მეგობართან დავრჩა, მაგრამ ნამდვილად დაკარგულია. მოკლედ, ქალიშვილობის დაკარგვა რაღაც ძალიან ისე. რაღაც ისე რა თქავს, რა აი თქვა შთამომავლობით რომ გადმოგეცემა რაღაც ციგნი, რომელსაც ძალიან მიხვდები და მე ისეც მეგობარს ათხოვებ, რომელიც იცი რომ აღარ დაგიბრუნებს უკან. მაგრამ აი გოგოებისთვის რაღაც ისე არის, რომ ანუ ძალიან მიხვდებიან ამ ციგს თან ნიშნოვანი ციგნია, ვეფხისტყაოსანი აქ ხორცელში უნდა კონდეს ძითვებში. და მე ამ ბიჭს როცა მისცემენ, ეუბნებიან რომ აი ჯერ არავის არ წაუკითხავს და თქვენაც მოემყარი და ეს ბიჭებიც იღებენ და რო გადაშლიან ეგრე რო ხდებიან რომ არავის არ წაუკითხავს, ცოტა არა ძალიან ხშირად ამიწევს თითის დასვლება ამას ვერ წავიკითხავ. მე რაღაცნაირად ემოციური მიჯაჭვლობა რო გამიჩნდეს, არა ძმაო შარია შარი. და ბიჭებისთვის სადა სხვანაირად არის, ანუ ბიჭები ნებისმიერ გამოსაც კი ვისცემენ თავიანთ ციგნებს, არა? ბუკინის ტექსტშიც კი წავრენ და იქ შეაბარე. და მე რა ისე ხდება, რომ ამ ყველა ისტორიას იმახსოვრები და ყველგან ყვებიან, რომ იქ ეს ბუკინის მანასთან ბიჭები და მეორე ბუკინის მაგზირა იყო. და ყველას ჩემი ბუკინის ნანავრჩია, იმიტომ რომ ჩემი გამონათქვამები მიაწერა ციგს, ვარ ის რა. ძალიან მიხარია რომ ამ თემაზე რაღაც თავისუფლად ლაპარაკობ და თან გოგო ვარ და ალბათ რაღაცნაირად გამითარდა ჩვენი საზოგადოება. ადრე ამას ვერ შეძლებდი, ანუ ადრე ერთი თვის წინ გულისხმობ. და რაღაცნაირად ალბათ ამბობ დროს ქალებს უფრო სხვანაირი სახეები გვაქვს მისაბაძი ადამიანები ჩვენს ცხოვრებაში. მაგალითად ამას წინათ უყურებდი რაღაც ერთ-ერთი ფილმის გადაღების სცენებს, რომელიც ქალი რეჟისორის გადაღებულია, Promising Young Woman, ესე ქვია ფილმს. და ქალი რეჟისორი როცა იღებდა ამ ფილმს, იყო ორსულად, მე ორსკარი როა იყო ორსულად და ანუ
ძალიან სერიოზულად აკეთებდა რაღაცებს, რომ რაღაცა ესე ბრძანებებს იძლეოდა, რომ შენ განათებას გააკეთებ, შენ ხმას აიგებ, შენ ფიში აიგებ და ანუ პატარა გოგოები ამას რომ უყურებენ, ხედავენ, რომ რაღაცა ის ძლიერი დამოუკიდებელი ქალი და ესეთი მაგალითი ყავს და ანუ მგონია რომ ჩვენს წინაპრებს და რაღაც ჩვენი მშობლების თაობას არ ყავდათ რა ეგეთი ადამიანები. ანუ ძალიან მინდა რომ აი თქვათ წმინდა მარიამის ხატი ყოფილიყო ისეთი რომ ანუ განობრავთ იესო უზის კალთაში არამედ ცალი ხელით იესოს ამშვიდეს და ცალი ხელით ხას წვევის და რაღაც ანუ ესეთი მშრომელი ქალის ხატი რომ ყოლო და შეიძლება იესო ქალი ყოფილიყო მაგალითად ხო იესა. მოკლედ ამ ხუმრობებზე რომ ფიქრობდი როგორც ანამახსენდა ბოლოს ჩვენ TikTok-ები იდება და მეფიქრე რომ ამას თუ დადებენ ყველა მემაგინებს დედას. მაგრამ რა დაშავა დედა ჩემო, ანუ მე კი ავიტან, მაგრამ აიც. იმიტომ რომ ვერ გაიგებენ რა გულისხობ და ჩართულია. ანუ მინდა გითხრა 13 წელს მიჭებო. ნამდვილად არ მინდა რომ იესო იყოს ქალი. ანუ მე ძალიან მიხარია რომ იესო არის კაცი. არა მარტო იმიტომ რომ აწამეს. ხან ერთ კონდა დაწერილი. იმიტომ კი არა რომ აწამეს. არა ჩემში ის ჯობდა. შინაგან მაიმა ამოვაფქვია. მაგრამ ანუ იესო იყო ძალიან არაჩვეულებრივი ადამიანი და ისეთი იდეები ჰქონდა რაც იმ დროს კაცებს არ მოსდიოდათ. ანუ ყველას გონია რომ იესო სასწაულებს იმიტომ ახდენდა რომ წყალი ღვინოდ გადააქცია. ანუ ეგ არაფერი არ არის. მაგას კახელი უნდა ისაკვეო. კახელი გლეხიც აკეთებს როცა რუსეთში გზავნის ღვინოს. ანუ თავი იყო ის რომ იესოს ხონდა რაღაც ისეთი იდეები, რომელსაც ახლა ქალს რო ეთქვა, რომ ერთ ლოყაში რო გაგარწამე, მეორე შეუშვირეო, ამას ძალიან გაუხარდებოდა ქალის ზემა შეგვიძლიაო და 12 წლის ასაკშივე ჩაქოლავდნენ. ანუ არაც ლიდნე რო 12 ორი ქალი რო დამოგებრობილიყო, ეგრევე ახშობდნენ, ვეძმები არიანო თუ რაღაც ეგეთი. ხო და ამიტომ გონია რომ ამას ვერ გაიგებენ რა ქართველები ამ ხუმრობებს და ამიტომ აღარ გავაგრძელებ, მაგრამ შემდეგი ხუმრობა რაც არის, იმასაც გონია რომ ვერ გაიგებენ. მაქვს იდეა რომ დაიწყო სტარტაპი გასაბერი კაცები. იმიტომ რომ გასაბერი ქალები არსებობს და ძალიან ბევრია, თან ძალიან მარტივი გასაკეთებელია, ორი ხვრელი, ნუ თუ უფრო მეც გადაიხდი სამი. მაგრამ გასაბერი კაცები ისე არ არსებობს რა, მაგრამ მგონია რომ ქართულ კულტურას, ქართულ ქალების უმეტესობის მოთხოვნებს უნდა დაუკავშირო რა უმეტესობას, იმიტომ აბობ რომ მე ვიღაცა მარ დამისყოს რა ყველას ერთ ქვაში რატო ხარშავო. აა მე ვამოსაც ესავით. ხო და ანუ ჩემი გასაბერი კაცი იქნება ესეთი, რომ რო გაიბერება, აუცილებლად თქვენზე მაღალი იქნება. აა და ისე ეცმევა, რომ აშკარად სტაბილური შემოსავალი აქვს. და იქნება რაღაც ქალს მაინც ემოციური კავშირი შეჭდება, რომ ორგაზმი განსადოს, არ ვიცი, არ გამომიწია, მაგრამ აკითხეთ ესეც. ხო და ვიფიქრე რომ რაღაც ხმაც უნდა ჩაუმონტაჟო რა, რომ აი ეს კაცი ესეთ გამონათქვამებს ხოლმე, ესეთ გამონათქვამებს ხოდეს, რომ საყვარელო მხოლოდ შენ გწერ გეფიცები, სხვას არ არის. ან არ გჭირდება წონაში დაკრება ისეთი მოწოხა როგორიც ხარ. ან რაღაც ისეთი რა ქვია, წამო შენი მშობლები გავიცნოთ. და მერე დამატებით თუ კიდე გადაიხდით ფულს, ესეთი ფუნქცია იქნება, რომ როგორც კი ეთქვით ამ გასაბერკაც რო ორსულად ვარო, თავისი ჩაიფუშება. ჩაკეცავს, წაიყებს სადაც კიდეც. აა წავდოში მაგალითად თავისი. მაგრამ აუცილებლად უნდა გავიცო, ასე მგონია უსაფრთხოების ნორმები რაღაცნაირად, რა, იმიტომ რომ აი ქართველებს ყველაზე ნაკლებად ამ ცხოვრებაში უსაფრთხოების ნორმები გვაინტერესებს და ეს ხშირად დარწმუნდებით ამაში. ანუ ქართველ შეუძლია ისეთ ლიფში შევიდეს, რომლის კარი ეს ჯოჯოხეთის კარებჭივით იკეთება. და მე ესე რო ჩერდები რაღაცნაირად. და თან თვითონ კი არ შეუძლია რომ შევიდეს, თავის 5 თვის ბავშვიც შეუძლია რომ შეიყვანოს თან. ხო ასე ამორთოს. ხო და მოკლედ ფიქრობ რომ უსაფრთხოების ნორმები უნდა დავიცვათ და თან ძალიან მიყვრს რომ ამდენი უკანონო რემონტები როგორ ხდება ისე რომ არ ჟღერდება ამის შესახებ, იმიტომ რომ ადამიანები რომლებსაც რემონტი აქვს სახლში ყოველთვის იმაზე ელაპარაკობენ რომ რემონტი აქვს სახლში. ანუ ნებისმიერი საუბარი შეუძლია წაიყვანონ მაგით. როგორ ხარ შენ? რავი, კარგად, უკვე კარგად, იმიტომ რომ სახლში კაფელი ავარჩია, როგორც იქნა და მეტლახი მოიტანეს და დავაგეთ და ძალიან მაგარია. შენ როგორ ხარ? არ ვიცი, მე ოჯახი და მეგრა. ხო, აი მეც კედელი მაქვს დასანგრევი ახლა და თან რაღაცნაირად უნდათ რომ ანუ პასიური მსმენელი კი არა, აქტიური მსმენელი უნდა იყოს და შენი
წარმოსახვა უნდა ჩართვა საუბარში, რომ აი ფოტოებს გაჩვენებენ, რომ აი ეს კაფელი ვიყიდე და ხო გახსოვს ჩემი სამზარეულო როგორიც იყო და ესე 10 კაფელია და შენი აზრით რომელი მოუხდება და შენ უკვე ანუ ტვინი გეტყდება და ეუბნები რომ აუ გეხვეწები ისევის ვიდეო მან ნახე შენი 5 წლის ბავშვი აგვისტო იძახეს პირველად რა აგარ შემიძლია ანუ ეს არის ჩვენი ინტერესი თქვენი ფოტოების და ვიდეოებთან დაკავშირებით ნებისმიერი ადამიანის თქვენი რემონტის ფოტოები თქვენი ბავშვების ფოტოები და თქვენი ისტანბულში მოგზაურობა ანუ ეს ყველაზე ნაკლებად მაინტერესებს თან მე რაღაც ყველა რაღაცნაირად ამაყობს ამ რემონტით რა ანუ რომ აი გაშპაკლა ვისწავლე მაგრა და მიმიშვი ნებისმიერ ადგილას და ანუ ეგ რა სამაყო ან ის მითხარი რომ ისეთი მუშაიპოვე რომელიც დათმულ დროში იაფად გაგიკეთებს საქმეს და მე რა შემიძლია ვისაუბრო ანუ გაშპაკლა მეც კი ვიცი და ჩვენი ბოლო რემონტი 2003 წელს გავაკეთეთ დედა აა თუმცა დაკვირვებული ვარ რომ შენს ოჯახში რატომღაც რემონტზე საუბარი იწყება მაშინ როცა მისაშალაკაშვილი რაღაც სიგიჟეს აკეთებს. ანუ 2003 წელს გავშპაკლეთ, როცა ვარდების რევოლუცია მოხდა, 2012 წელს ჩვენს გაჭირებულები ვართ და შპალერი გავაკარით, როცა წამანამდე რაღაც კედლებზე ხატავდით ხოლმე. როცა წავიდა მიშა და მე ვიცოდი რომ 1 ოქტომბერს მე დედა ჩემანდამა ჩემო რო თქოს რომ გასთობა უნდა გავაკეთო ცენტრალურიო ვიცოდი რომ ეს ვიდეო ნამდვილი იყო და მიშა უეჭველი იყო ჩამოსული საქართველოში ხო ისე მე მაქვს ხუმრობები სააკაშვილზე უფრო სწორად ანუ მე ძალიან მიყვარდა ბავშვობაში სააკაშვილი ხო ასეა დედა ეხარათ ვარ ყოველს არის. მოკლედ ძალიან მიყვარდა ბავშვობაში სააკაშვილი რა. ანუ ისე კი არ მიყვარდა ზუგდიდაქალებს რო უყვართ მარიოჩი მაგრამ სააკაშვილის ფოტოები არ მქონდა გაკრული. მაგრამ პატივს ვცემდი. დაუკარდა შეერთება. ხო და გახსოვთ მიშა თორის ბაბუას მითი რო გააცოცხლა და წერილებს რო წერდით არა? და რაღაც კი გახსოვთ და მე მეშვიდე კლასში ვიყავი როცა მიშას წერილი დაუწერე. და მივაცი სანდრას. там წერილში ეწერა ესეთი რაღაცა რო ცირფასო მიშა რაღაცა მე ვარ ნინიკო ამდენი წლის რაღაცა ვარ დევნილი და თუ შეიძლება აფხაზეთში დამაბრუნე მაგრამ თუ ამას ვერ მოახერხებ გეხვეწები ლეპტოპი მაინც მაჩვენე ანუ ჩემი ცხოვრების პრიორიტეტები იყო ეს აფხაზეთში დაბრუნება ლეპტოპი და ციბაცი და დიჯეი დლი დიდი მადლობა